მეგობრებო, ეს ისე გაშლა უნდა გაიკეთოთ ახლა. თქვენ თავზე იფიქრეთ, არავისი არ იფიქროთ. მოდუნდით. წამოწექით, ცივი ყავა დაიდგით ნაყინით თუნდაც. ან უბრალოდ ცხელი ყავა, ვის რომელი გიყვართ, ჩაი. და უყუროთ რაშია თქვენი უნიკალურობა. ყველა ადამიანი არის უნიკალური და ინდივიდუალური, ორიგინალური, ყველას თავისი რაღაცა ქარიზმა და თავისი დეტალი აქვს, ასე ვიტყოდი, მაგრამ საერთო გაშლა მაინც ნახოთ. იდენტიფიკაციას პატარა დავაკვირდეთ. რამდენად თქვენია, რამდენად გეწყობათ ეს გაშლა თუ არა და გადმოდით ჩემ გვერდზე და რამდენიმე შეძლების დაგვარად ახალი გვერდი მაქვს, რამდენიმე ვიდეო არის, ამიტომ იმ ვიდეოებიდან აარჩიეთ თქვენთვის სასროლი თემატიკა. პირადი გაშლებისთვის პირადში მომწერეთ და კიდე ერთ გთხოვთ, მარტო გამარჯვებას მომწერთ პირადში, ვისაც პირადი გაშლა გსურთ, პირდაპირ საქმეზე მომწერეთ, იმიტომ რომ ბევრი გამარჯვებებია და ყველას ვერ გცემთ პასუხს და ყველა ძალიან მიყვარხართ. მადლობა ყველა გამოწერილი ხმისთვის, თქვენი თანადგომისთვის, ყველა კომენტარისთვის და ყველაფრისთვის. იმ ადამიანებს კიდე ვინც მეუბნებით, რომ ბევრს ვლაპარაკობ, იმდენს ვისაუბრებ, რამდენსაც საჭიროდ ჩავთვლი ჩემ გვერდზე და რამდენი ინფორმაციაც მომდის, იმიტომ რომ მე ვარ ტაროლოგი და მე არ ვარ მუნჯი, რომ 100 კაცზე ერთი სიტყვა ვთქვა. ამ აქედან გამომდინარე, მე ვწყვიტავ რამდენს ვისაუბრებ, ვისაც არ მოგწონთ ასკროლით, ვინც არ ასკროლავთ და ნეგატივს დამიწერთ, გაფრთხილების შემდეგ მოხვდებით შავ სიაში, ასე რომ მეც ძალიან მიყვარხართ ჩემო ჰეიტერებო. რამდენს ვისაუბრებ, კიდევ გეუბნებით, ამას მე ვწყვიტავ და ვიდეო ბოლომდე არ არისო, ვინც მიწერთ ხოლმე, ძირითადად YouTube-ში მიწერენ ასეთ კომენტარებს, რომ ბოლომდე არ არის თემატიკის პასუხი ყოველთვის ბოლომდეა, უბრალოდ ვიდეოს გათიშვამდე ბოლო წამამდე მე ვსაუბრობ. ანუ ის რომ ნახვამდის არ ვიძახი, არ ნიშნავს იმას, რომ ვიდეო ბოლომდე არ არის, ან თემატიკაზე პასუხი არ გავეცი. აქედან გამომდინარე, ვინც ვერ გებულობთ, გადაახვიეთ, მეორეჯერ უყურეთ და შეიძლება მიხვდეთ და მაშინ მაინც გაიგოთ, რომ იმ თემატიკას პასუხობ. მოკლედ, წავედით ახლა გავიგოთ რაშია თქვენი უნიკალურობა, ვინ ხართ თქვენ დღესდღეობით, რომ მიხვდეთ რამდენად თქვენზეა ეს გაშლა კონკრეტულად. თუ ეს არ დაემთხვევა და არც წინა ვიდეოები არ ემთხვევა, ესე იგი თქვენი ტაროლოგი არ ვარ უბრალოდ. თუ ჩემი გაშლები უმეტესობა ემთხვევა, ჩათვალეთ, რომ თქვენი ტაროლოგი ვარ, თუნდაც საერთო გაშლებისას. იმ ინფორმაციას, რაც საჭიროა, ყოველთვის მიიღებთ და ღებულობთ ჩემი სახით, ჩემი ვიდეოების სახით, ამიტომ გამოიწერეთ, რომ საქმის ყურში იყოთ ყოველთვის ახალ ატვირთულ ვიდეოზე. ვინ ხართ თქვენ? ჰაერის პრინცი არის წარმოდგენილი, გაშლა ორივე სქესისთვის არის. პრინცი შეიძლება წარმოადგენდეთ ჰაერის სტიქიას.